საპარტნიორო ფონდს ბულგარულ-ამერიკული კრედიტ ბანკის დელეგაცია სტუმრობს. კრედიტ ბანკი ბულგარეთის ერთ-ერთ განვითარებულ ფინანსურ ინსტიტუტს წარმოადგენს. უცხოელმა სტუმრებმა ქართველ პარტნიორებს რამდენიმე პროექტი წარუდგინეს, რომელზეც მუშაობა უახლოეს მომავალში იგეგმება. ერთობლივი პროექტები გარემოს დაცვის, სოფლის მეურნეობის სფეროებს, ენერგოეფექტურობის და ურბანული განვითარების საკითხებს ეხება. I'm very happy that we are მოხარულები ვართ, რომ საქართველოში ვიმყოფებით, ეს ჩვენი პირველი ვიზიტია. დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ორგანიზაციები იოლოდ გამონახავენ საერთო ენას და ბულგარულ-ქართული ერთობლივი პროექტები წარმატებით განვითარდება. ჩვენს ქვეყნებს შორის სავაჭრო ბრუნვა ნახევარ მილიარდ დოლარს აჭარბებს და ამ მოცულობის მუდმივი ზრდა, განსაკუთრებით სოფლის მეურნეობის პროექტების ხარჯზე სავსებით შესაძლებელია. Business, but in the field. ვცდილობთ, რომ რამოდენიმე სახის ბიზნესის საერთო ინტერესები გვქონდეს ამ ჯგუფთან, როგორც საფინანსო სექტორში, ასევე სხვა მიმართულებებით. ეს არის საპორტო ურთიერთობა ბურგას პორტსა და საქართველოს რამოდენიმე პორტს შორის. შესაძლებელია თანამშრომლობა სოფლის მეურნეობის კუთხით, მათ მნიშვნელოვანი გამოცდილება აქვთ ამ თვალსაზრისით. გარდა ამისა, როგორც მოგეხსენება, ბულგარეთს და საქართველოს შორის არსებობს დიდი ტრადიციული ისტორიული მეგობრობის გამოცდილება და ჩვენ ვცდილობთ, რომ აი ამ საფუძველზე ავაგოთ ახალი თანამშრომლობა.